შილი გაიშილი ოქროს ნაწნავს ზეგი უეცრა დაბნელდება იქნება ხვთვის ხელი ნარგავი და ყოლა დავარცხრა ნარგავი ჩემი კებია სანთლის ბოლო აძრამდე მისვლა დედა ჩემი ჩემი ცხრემლია დედა ჩემი სახლამდე რომ გაყვება მაჩემს ქუთაისში ახალგაზრდა პოეტის დათო ქარჩავას პოეზიის საღამო გაიმართა. ღონისძიება საზოგადოება ქუთაისელში 28 ოქტომბერს ჩატარდა. ახალგაზრდა პოეტმა საკუთარი შემოქმედებიდან ძველი და ახალი ლექსები წაიკითხა. 60 ოქტომბერს დაყინულა, ხედავდი ხელს და ფურცლის გაღმა, არაფერს ხედავდი ფურცლის იქით, შენ კი მიყავდი წარსულს განში და მე ფურცლებთან მივდიოდი ლამპიონების და ხიდის იქით, ენგურს გადაღმა და რიწის იქით, კაცი მოდის და მთა მოაქვსო, კაცი არაფრით და ყველაფერით, დიდება სიკვდილს გავსო ასე მითხრა, ენძლამ მაშინ რომ მოუწყვიდე, ენძლამ მითხრა და უჯერე და მეც დავდივარ გულმა ვიწყი, მე რომ ყვავილები მიკრეფია, გულთან მისად ამი ყვავილები ხელნაში გოგო რომ გაიპარა, გავდაიის გოგო დედის ძეს, ხელით ბავშვმა რომ მიქონდა, სულით სახლი რომ მიქონდა, მინდორ მირბოდა, ბალახები გაწეთდა, აგიც აი ხურავა მოძირა, გვაიო ვაგურა ღურელებს, იქეთ მიფრინავსო მაფშალია, იქეთ მიფრინავსო ამბობენ, შენ კი ვარსკვლავებს უყურებდი, შენ არ გინახავს მაფშალია, როცა ვიწეკი ყანის პირთან, კესელწაგდებული დანის პირზე, ოღონდ მოსავალი მოგეყვანა, ოღონდ გადაფრინდა მიხვები, მუხარუმ დავრგება წაწინა, ოდებს საქანელა მივაბი, ვიფიქრე, ეყოფა დენგურს იქით, მაგრამ დენგურს აქით ვაირო, კაცი გლის ხროვაში გაიპარა, თითქოს დაიყოს ანგელოზი, ასე იციან ენძელებმა, ასე იციან ენძელები, შენ კი მიყურებ, ალბათ ფიქრობ, რამ დააღონა ეს კაცი, ისევ ძველებურად მდულვარ ნახე, უყურე, ყვავილებს. ვერლიბრებში, რომელსაც პოეტი ქმნის, დომინირებს ამბავი აფხაზეთზე, სახლებზე, მშობლებზე, მეგობრებზე. როგორც დათო ქარჩავა ამბობს, მისი შემოქმედების შექმნის ამოსავალი წერტილი აფხაზეთია. მისი მშობლიური სახლი გალში, რომელსაც უკვე წლებია ვერ ნახულობს. ენატრება და ხშირად ეს იზმრება, როგორ ადის ძველ კიბეებზე, როგორ ისვენებს ბავშვობის ძველ საქანელაში, რომელიც ეზოში იდგა. ჩემი პოეზია გიყვება ადამიანებზე. ისმერი ხელოვნება ნუ ამ შემთხვევაში პოეზია ეს არის ბუნებრივი მდგომარეობა აი ბუნებრივი როგორ თქვა მარტოობა და შენ რო თავისუფლდები ამით რომ მოდიოდი რაღაცა ტერენტი და ტიციანი უფრო ტიციანისის ჰქონდა ქვია აჩმებული ლექსი მე არ წერ ლექსებს ლექსი თვითონ წერს ჩემი აუდიტორია როგორი იყო და ყველაზე განსაკუთრებული აი მე მართლა გოდერძიმო თქვა იმის მჯერა რომ სანამ ჩემი მეუღლე მისმენსო, იქამდე მე მსმენელი არასოდეს დამაკოდებაო და მე ასე, მე ამჭირდება 100 კაცი და ტყუილი მსმენელი არ უნდა ყავდეს ადამიანს. მე 200 კაციდან ერთმა მომისმინოს, გულით მომისმინოს, ის მიჩემნია ვიდრე თერმო მსოფლიო მომისმინოს და რო გავლენ ჩემგან არაფერი არ წაიღო. დათო ქარჩავას პოეზია სავსეა სევდით, ადამიანური სევდითა და მელანქოლიით, სევდით რომელიც დატოვა ოკუპაციამ, სევდით რომელსაც დევნილობა ჰქვია. როგორც მკითხველები აღნიშნავენ პოეტს, ამბის მოყოლის თავისებური ხერხები აქვს, რაც მის შემოქმედებას ორიგინალურს ხდის. ქალაქი დაიშლება და დაიძინებენ ადამიანები, როცა სოფელი დაიძინებს გრამატიკული შეცდომები მიდვახველებ. უთუ არის ვინმე ასეთი, ვისაც არ ძინავს და ლექსებს წერს ხამღავობით. ისეთ ბურანში შევიდოდი, სიმინდის ყანილსვას გავშლიდი, აუშვებდი ჩემს ნაგაზ ალაზნის პირას და ეპიყო მე მეთქი. მე ვიყავი და მგლის ყვირილი მგელი არიყო, შენ იყავი და ნაფეხური, შენ კი არიყავ, შვილი მეკავა მეძძური, არ არს მდინარე, ჩემი მდინარე ონკანია, შენი ცხრემლია მომდინარე, ფესვებ ჩამდარი კანიონი წევა, დგავარ ვიწვი და ვეღიმები, აღარ მოეღო ბოლო ომებს, იღუპებიანო მამცნობენ, ჩემი რადიოდი შვილი დობლებს, შულის მოკრები ტალახში ვარ, ვინც კი გასულა დილის პირზე, ვინც კი ოცნებობდა დაწოლამდე, ყველანი კოჭლობი ტაბასტამდე, აბარბათებთან დაცემულა, რაც კი სამკაული რძე და თაფლი, რაც კი ავარი და გასამრჯელ, იყო არ იყო მიწად იყო მიწას თავისი წაუღია, რაც კი სისხლია დალეული, გახმახი ჯვარი ირხევა, ტაძრებში ქალები კალთას ბერტყნენ, ზარებს აღარ რეკენ მამები, დილით გვარსახელებს მარჩილობ, მესხია იაცენკო ბერაძე, სიკვდილს იცვამენ სარჩულივით, შენ კი ზიხარ და ისევ მოთქვამ, შენ კი ზიხარ და არაფერი კილოშის, გეტყობა ტირილი, წინათ რომ წყავდით აიგულებს, სულ ყველა გულზე მიუბნიათ, ჭასთან წრე შევკრათ, ათმა კაცმა, ათივე მიმღეროთ იავნანა, წასული კაცის იავნანა, მესხია იაცენკო ბერაძე, ბერაძე იაცენკო მესხია.
ამის მოყოლის თავისებური ხერხები აქვს მას და იმდენად გულწრფელია ის ამ თავის პოეზიაში, რომ წარმოუდგენელია არ მოусმინო, არ განიცადო და არ გახდე თანაზიარი იმ პროცესების, რასაც იგი აღწერს თავისი გულწრფელობით და უშუალობით. მე სწორედაც რომ ლექსში ამის მოყოლა მხიბლავს და ეს იყო ჩემთვის ძალიან საინტერესო. დათო ქარჩავას პოეზიის საღამო მეგობრულ და თბილ გარემოში ჩატარდა. ახლო მომავალში ახალგაზრდა პოეტის პირველი კრებულის გამოცემაა დაგეგმილი.